რუსეთის საქართველოს ყოფილ მაღალჩინოსნებზე აგვისტოს ომთან დაკავშირებით საერთაშორისო ძებნის გამოცხადებას აპირებს. თავდაპირველად რუსულ მედიაში გავრცელდა ცნობა, რომ ამ სიაში ყოფილ თავდაცვის მინისტრ დავით კეზერაშვილთან ერთად ექს-პრეზიდენტიც იყო. თუმცა მოგვიანებით რუსულ მხარეს გაახსენდა, რომ მიხეილ სააკაშვილს იმუნიტეტი იცავს. საკუთარ სამხედრო დანაშაულზე კი როგორც მოსალოდნელი იყო რუსეთი დუმს. ეს განცხადება ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში ჩატარებულ არჩევნებს საეჭო დაემთხვა. სააგენტო იტარტასმა დღეს რუსეთის ფედერაციის საგამოძიებო კომიტეტის წარმომადგენლის ვლადიმერ მარკინის ინტერვიუ გამოაქვეყნა, რომელშიც ყოფილ ქართულ მაღალჩინოსნებს 2008 წელს ოსების გენოციდში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ შესაძლოა მათზე საერთაშორისო ძებნა გამოცხადდეს. ქართული მხარის მტკიცებით ეს იურიდიულად შეუძლებელია, მიხეილ სააკაშვილი კი რუსეთის სურვილს იუმორით შეხვდა. ელოდებოდნენ, რომ შეთანხმებისამებ, როგორც ჩანს, საქართველოს ახლანდელთანობას აღეძრა ჩემზე საქმე, მაგრამ მას შემდეგ, რაც კაცრად გააფრთხილა ევროკავშირმა და პრინციპში იმდენი ქეკეს და მაინც ვერაფერი ვერ იპოვეს, რუსებმა მოიხსნეს ხელთათმანები და თვითონ აღძრეს საქმე და თვითონ აპირებენ ჩემ ძებნაში გამოცხადებას. მე ფიქრობ, ეს დიდი სისუსტის ნიშანია ამ იმპერიის და ეს სისუსტე სულ უფრო გაძლიერდა მათში. ისე ხანდახან ფიქრობ, ეხლა ვფიქრობ, ხوار დავჯდი ამ აეროპორტზე და ეგერ მოსკოვის რეისთან, სადაც ის ოდესის აეროპორტში ჩემ ფეხით ხوار ჩავიდე ურდოში, ხوار დავენახო. ეს ისე ხუმრობით. პუტინის რეჟიმის თქვა ტკივილები სააკაშვილთან დაკავშირებით გაცოცხლდა, შესაბამისად არ მიკურს ეს გადაწყვეტილება. უკვე დაგროვდა დიდი რაოდენობა შემთხვევებისა, როცა თანხდება საქართველოს ამჟამინდელი და რუსეთის ხელისუფლების პოზიციები. მე ვფიქრობ, ეს არის არამხოლოდ შემაშფოთებელი, არამედ მეტყველებს იმაზე, რომ ხშირ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა ემსახურება არასაქართველოს, არამედ სხვა სახელმწიფოს ინტერესებს. ამას პოლიტიკური მიზნები აქვს, არაფერი სამართალთან საერთო არ აქვს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვინმე დაინტერესებულია გამოძიებით სამხედროს შემოხვდარ ფაქტებთან დაკავშირებით 2008 წლის აგვისტოში, პირველი ყველაზე მთავარი რაც იქ მოხდა, ეს არის ერთი მასობრივი დევნა და ეთნიკური წმენდა ქართველების და მეორე ქონების მასობრივი განადგურება, იქ სოფლები გააბულდოზარეს, ქართული სოფლები.